ორსულებისთვის გრიპზე ვაქცინაციას სახელმწიფო უზრუნველყოფს. აცრის ჩატარება პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებშია შესაძლებელი. იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დამატებით 3000 დოზა სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა შეიძინეს, რომელიც მხოლოდ ორსულებისთვისაა განკუთვნილი. სახელმწიფო ორსულთა ვაქცინაციას 2017 წლიდან ახორციელებს. ყველაზე მაღალია ორსულებში რისკი და გრიპის შედეგად გამოწვეული ვთქვათ დაზიანებები არის განსაკუთრებით უფრო მაღალი. რაც შეეხება კერძო სექტორს, გეფას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აღნიშნული 4000 დოზა ვაქცინა შემოიტანა, ასევე უფასოდ და უსასყიდლოდ გადაეცემათ და პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებს, ევექსის კლინიკებს, სადაც საიდანაც მოხდება ასევე ვაქცინის ადმინისტრირება. შემოვიდა გუშინ ვაქცინის გარკვეული რაოდენობა ქვეყანაში და კიდია შეკვეთილი ვაქცინის გარკვეული რაოდენობა, რომელიც მოხმარდება ყველაზე უფრო მაღალი რის ჯგუფს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებით ყველაზე უფრო მომატებული რის ჯგუფი გახლავთ ორსული ქალბატონები. პრიორიტეტი განისაზღვრა და ორსულები შევიდა მაღალ რისკში და მათი აცრა გახდა უფასო. მე მოუწოდებ ყველა ორსულს თავდაცვის მიზნით აუცილებლად აიცრათ.